განვრცობთ გამოშვებას კოალიციის ახალგაზრდული წევრების დაკავების დეტალებით. პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა გიორგი მანჯავიძე ისაუბრებს ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. ქართული ოცნების სამი ახალგაზრდა, სამი აქტივისტი დღეს დღისით დააკავა პოლიციამ. შეგახსენებთ, რომ ამ ადამიანების დაკავება მას შემდეგ მოხდა, რაც ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის ერთ-ერთ წევრზე ამ ადამიანებს ეჭვი გაუჩნდათ, რომ ეს ადამიანი იყო შემოგზავნილი და ეს ეჭვი მას შემდეგ გაუჩნდათ, რაც ირაკლი დობორჯგინიძე ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრებს უსვავდა ისეთ კითხვებს, როგორიც არის მაგალითად, ეწეოდნენ, იყვნენ თუ არა ისინი მარიხუანას მომხმარებლები და უხდიდა თუ არა ივანიშვილი მათ ფულს, გარკვეულ ფულად დანაზღაურებას. ამ ეჭვის გაჩენის შემდეგ ქართული ოცნების ახალგაზრდული წევრებმა გაჭრიგეს ირაკლი დობორჯგინიძის ავტომობილი, რის შემდეგაც მათ აღმოაჩინეს მოსასმენი აპარატურა. ეს ახალგაზრდები პოლიციამ დააკავა ქურდობის ბრალდებით. დღეს ჩვენი გადამღები ჯგუფი ესაუბრა ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის ერთ-ერთ წევს, რომელსაც შეგვიძლია ახლა დეტალებზე მოგვესმინათ. ასე შეკითხვის გვისვანა, თუ მოგიწევიათ პლანი, თუ რამე ნარკოტიკი მიგიღიათ ოცნებისგან, თუ იღებდით დაფინანსებებს და ასეთ რაღაცაებს. ანუ გაგვიჩნდა ეჭვი, რომელსაც ეჭვის მიუხედავად ჩვენმა ჯგუფის ხელმძღვანელმა გადაწყვიტა ავტომობილის შემოწმების შემთხვევაში ამოვიღეთ მოსასმენი აპარატურები. ამ ახალგაზრდების დაკითხვა მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა შუახევის პოლიციის განყოფილებაში. ერთ-ერთი აქტივისტი, ერთ-ერთი დაკავებული, გიორგი ხურციძე, უკვე გათავისუფლებულია. დანარჩენი ორი ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრის დაკითხვა ამდენდე მიმდინარეობს. მადლობა გიორგი. კოალიცია ქართული ოცნების აქტივისტების დაკავების დეტალებით გიორგი მანჯავიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.